Borjomis municipalitetis თვითმმართველობის ორგანოების ინვენტარის შესაძენად ადგილობრივი ბიუჯეტიდან 250000 ლარი დაიხარჯა, რასაც საგრებულოს პარტიამ მრეწველობა გადაარჩენ საქართველოს წევრი ბესიკ ფოფხაძე აპროტესტებს. იგი მიიჩნევს, რომ ბოლო სამი წლის განმავლობაში ბორჯომში სოციალური დახმარებების პაკეტების საგრძნობლად შემცირების ფონზე ყოველთვის დაუშვებელია თვითმმართველობის ორგანოების ინვენტარის შეზენაზე ადგილობრივი ბიუჯეტიდან დიდი რაოდენობით თანხების ხარჯვა. Municipalitetis ადგილობრივი ხელისუფლების ორგანოები ყოფილი ბაზრის მეორე სართულზე ამ რამდენიმე დღის წინ განთავსდა. Ბორჯომის გამგეობა საკებული ეო გადაიქცა ბორჯომის დაცემოდობის штаბა. Და ფაქტობრივად მთელი ეს ორგანო იმის მაგალითად საბრალური წესებს ცავდეს იცავს ო დაცემოდობის წესებს. ნებისმიერი ხარჯი რომელიც ახლა იქ იწევა ეს არის ბორჯომის დაცემოდობის წესები და გამდიარი. იქ ადამიანის და ხალხის და საზოგადოების წესები არის მეათე ხარისხოვანი. შენობის მოწყობაზე გაიხარჯა 205000 ლარი. ეს არის ძირითადად ინვენტარის შეძენა 30 წელი და 35 წელი ჩვენ ვიც წინ ჩვენი წინა მორბედებიც იყვნენ ეს მოდის პარტიის რაიონიდან ინვენტარი იყო მოძველებული ჩვენ არ შეგვიძენი არავით არის ახალი ინვენტარი უკვე მეორე მოწვევის მუნიციპალიტეტი ვარ და ამის გამო საჭიროებას წარმოადგენდა ახალი ინვენტარის შეძენა